პარლამენტში ხელმოწერა ხდება ინიციირებაზე, ხელმოწერა არის საკმარისი გადაწყვეტილებისათვის და თქვენ თუ ნახავდით პრეისტორიას ამ მთელ მიმდინარეობის, რაც მაჟორიტალურ სისტემას ეხებოდა 2016 წლიდან, სააგენტოებზე შეგიძლიათ ამოიღოთ, არსებობს და ძალიან ბევრი განცხადება არსებობს, რომ ხუნდაძე ამბობს, რომ ის ამ ეტაპზე წინააღმდეგია მაჟორიტარული სისტემის შეცვლის პროპორციული სისტემით. დამამთავრებიეთ ერთხელ. მართლა არ მესმის გეკითხებით, რომ პასუხი მივიღო. დამამთავრებიეთ. პასუხს ვთქვილოთ, რომ გითხრათ და მაწყვეტიებთ და არ გიდათ მოისმინოთ ახლა ბოლოში. როგორ არ მინდა? Ну, ხوار შეიძლება ახლა. ხო და აი თუ გიდათ მომისმინეთ. ვიყავი წინააღმდეგი, პირველი კომპრომისული, ასე ვთქვათ, დამოკიდებულება ჩემი იყო, როცა გუნდმა დამარწმუნა იმაში, რომ 2024 წელს გადავიდოდით პროპორციულ სისტემაზე და ჩემი მოთხოვნა, რომ ამ სისტემაზე გადასვლის წინ მანამდე უნდა ყოფილიყო მიღწეული, რომ თვითმართველობა რეალურად ყოფილიყო თვითმართველი და მათ დამისაბუთეს, რომ დარჩენილი პერიოდი 2024 წლამდე შესაძლებელი იყო და დღეს თვითმართველობა რეალურად თვითმართველი ვერ არის იმდაგვარად, რომ მას არ ჭირდებოდეს დამატებითი რგოლი დეპუტატის მაჟორიტარის სახით.